გამარჯობა, დღეს დედაჩემს დავუსვამთ კითხვებს. დედა. ერთი წუთით მოვემზადე სულიერად, იმიტომ რომ უნდა ვიცოდე რა კითხვებს მისვამ. დედა. რას ფიქრობ პირსინგებზე? აი, ოთხი რო ერთად სახეზე გავიკეთო. ოთხი? ხუთი. ოთხი რა. არაფერს თუ გიხდება, კარგია. ოკეი. რას ფიქრობ შუა დღემდე რო დავიძინო ყოველდღე? ისედაც ხო ეგრე გძინავს და რაღაც უნდა ვფიქრო. ხო, რას ფიქრობ? ანუ თუ ისვენებ და ბედნიერი ხარ, იყოს 6-მდე. კარგი. რას ფიქრობ თმის შეღებაზე? აი, ყოველთვის რო სხვა სხვა ფერზე მქონდეს. ისედაც ხო იღებავ და ბავშვობიდან სულ სხვადასხვა ფერზე გაქვს და რა ვიცი, გიხდება და კარგია. რას ფიქრობ სახლში გვიან მოსვლაზე? აი ძალიან გვიან მოსვლაზე, ორზე, სამზე, ოთხზე. არაფერს დე. ნუ მთავარია თუ ბედნიერი ხარ, მოდი გვიან. მთავარია მე დავიძინებ. გასაღები ხო გაქვს? კი, მაქვს. No problem. კარგი, რას ფიქრობ შეყვარებულზე? შეყვარებული კარგია. ნუ გააჩნია ასაკს. და საბოლოოდ რას ფიქრობ აი ძალიან გრძელ აი შილაკზე რას ფიქრობ? დედა. რას შილაკზე? შილაკზე. შენ ხო იცი რომ მე ფრჩხილებს გაჭრი ბოლომდე. ხო ვიცი და მაგიტო კითხე. არასდროს არ გექნება შენ შილაკი და მაგაზეც ვილაპარაკეთ რომ სკოლას რომ დაამთავრებ, ნახე, სკოლას რომ დაამთავრებ, მერე გაგიკეთებ შილაკს იმიტომ რომ შენ ხარ 15 წლის ბავშვი, ქეთო, და 15 წლის ბავშვს შილაკი არ უნდა ქონდეს შვილო. ნახე, ამაზე ჩვენ შევთანხმდით. არა, ქეთო, ნახე, არა, ნახე, ყველაფერს აქვს თავისი ასაკი, დედა, ნახე. 15 წლის ბავშვი რო შილაკს გთხოვს, ის რომ 18-ის გაიზრდება, მერე რას მომთხოვს? დაგრძელებას. ამიტომ მე 12 კლასს სანამ არ დაამთავრებ, მანამდე შილაკი შეწყვიტე. ვსიო, მორჩა. ვერ გიგებ. ნახე, ვერ გიგებ. ნახვამდის.